ვაგრძელებთ სამუშაოებს თანმიმდევრობით, როგორც გვაქვს დაგეგმილი. ამ ეტაპზე ვასრულებთ კონდიცირების სისტემის მილგაყვანილობას. მულტიზონალური სისტემის კონდიციონერს ვაყენებთ. ეს არის კომბინირებული სისტემა, რომელიც ერთმანეთთან კავშირშია გარე ბლოკებით და შიდა ოთახის აგრეგატებით. ეს სისტემა არის განსხვავებული იმით ჩვეულებრივი კონდიციონერისგან, რომ ერთ გარე ბლოკზე შესაძლებელია 5 შიდა აგრეგატის დამონტაჟება. ასევე არის ინვენტორული კომპრესორით აღჭურვილი გარე აგრეგატი, რომელიც 15-20% ეკონომიას საშუალებას იძლევა ელექტროენერგიის ხარჯვის მხრივ. აქვს ზამთარ-ზაფხულის რეჟიმები და -15 გრადუსი, როდესაც არის გარემოს ტემპერატურა ზამთარში, მას შეუძლია ოთახში ჩვეულებრივად გაათფოს. ზაფხულის რეჟიმში +46 გრადუსი, როდესაც არის ჰაერის ტემპერატურა გარემოს, მაშინ შეუძლია გააგრილოს. თუ ჩვეულებრივი კონდიციონერის გარე აგრეგატი შეზღუდულია გარე აგრეგატს და შიდა აგრეგატს შორის მანძილი, ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ შემოთავაზებულ მულტიზონალურ სისტემებში დასაშვებია 25 მეტრამდე დაშორება შიდა აგრეგატებსა და გარე აგრეგატებს შორის. ეს არის ის ძირითადი უპირატესობები, რაც განასხვავებს ჩვეულებრივ კონდიციონერს მულტიზონალური კონდიციონერისგან.